რუსეთთან ურთიერთობებს სახალხო დიპლომატიით დავიბრუნებთ. ეს განცხადება მიხეილ სააკაშვილმა ხონში გააკეთა. სოფელ გორჩი პრეზიდენტმა რუსეთიდან ჩამოსულ ტურისტებზე ისაუბრა, რომლებიც მისი თქმით ქვეყნიდან პირდაღებულები გადიან. ჩვენ ხალხთან გვინდა ურთიერთობა, ჩვენ ჩვენს დამპყრობელთან არ გვსურს ურთიერთობა, განაცხადა სააკაშვილმა გორჩი გამოსვლის დროს. განვითარებაში ბევრი მიიღებს მონაწილეობას, ეს განვითარება დაგრჩება ჩვენ. აი ვერავინ ვერაფერს ვერ მოიკიდებს და ვერსად ვერ წაიგებს. ჯერ ჩვენ განვავითარებთ დანარჩენ საქართველოს, მათ შორის ჩამოვიყვან სხვა შორის ბევრ რუს, რომელიც პირგაღებული დარბიან ამ თვეებში, რასაც უყურებ. ყველგან რუსულმომნიერი მანქანები ხვდება, ყველგან ახალს ამოვნებენ ბევრი. მაგრამ ჩამოდიან უკვე თავისუფალ ქვეყანაში და ჩვენ ხალხთან გვინდა ურთიერთობა. ჩვენ დამპყრობელთან არ გვინდა, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა რომ ის რო ჩამოდის, როგორც ადამიანს ისე გეპყრობა. და ტანკით რომ მოდის, როგორც მონას ისე გიყურებს. ამიტომ მე მინდა რომ ჩვენ გვიყურო როგორც წარმატებულ ქვეყანას და არა როგორც მათ მიერ დაპყრობილ რაღაცას. სახალხო დიპლომატიით დავიბრუნებ ჩვენ მათ შორის რუსეთთან ურთიერთობებს.